დავით კაკაბაძის წერილი ძმას, სერგო კაკაბაძეს. ძმაო სერგო, მე კარგად ვარ. ამჟამად ვიმყოფები ფშავში და ამ წერილსაც მაღარ ოსკარიდან გწერ. ეს არის პატარა, საცოდავი სოფელი, თავისი უბადრუკი დუქნითა და ფოსტის შენობით. აქ მე ხევსურეთიდან ჩამოვედი, სადაც ვიმუშავე ძალზედ ნაყოფიერად. გავაკეთე მრავალი ესკიზი და ჩანახატი. შენ ალბათ გიკვირდა ფიქრობ, რა მინდა ამ მივარდნილ მხარეში ან რამ მაიძულა აქ წამოსვლა. შენ იცი, რომ ჩემმა გამოფენამ, რომელიც თბილისის სასტუმრო ორიენტში ამა წლის მაისში მოეწყო, დიდი მითქმა-მოთქმა გამოიწვია. ეს გასაგებია, თბილისი ხომ პატარა და ჭორიკანა ქალაქია. უნდა ვაღიარო, რომ საზოგადოების დიდმა ნაწილმა ვერ გაიგო ან არისურვა გაეგო ჩემი ნახატები. ასეთივე მდგომარეობაში აღმოჩნდა ოფიციალური პრესაც. მაგალითად, გაზეთი კომუნისტი 9 მაისის ნომერში წერდა: გამოფენილი სურათები გაკვირვებას იწვევენ. გასაგებიც არის, რადგან ასეთი გამოფენა ჩვეულებრივი ევროპული გაგებით თბილისში პირველად ეწყობა და კედლებზე არ ჩანს გართობის, ნუგეშისა და მორალის გადმომცემი სურათები. სამწუხაროა, რომ ნახველმა დავით კაკაბაძის შემოქმედებაში ვერ აღმოაჩინა დიდი გემოვნების მხატვარი. კერძო გამოსვლებში ჩემს შემოქმედებას უწოდეს უსაგნო. მე კი ფორმალისტი. დღევანდელ პირობებში ასეთი შეფასება არამხოლოდ შეურაცმყოფელია, არამედ ძალზე საშიშიც. ფიქრობ, ეს გარემოება საკმარისი მიზეზია იმისათვის, რომ ავიკარ გუდანაბადი, გადავიკიდე მხარზედ და აქაურობას მოვაშურე. შენი მოსიყვარულე ძმა დავითი.